საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. გამარჯობა. ჩვენი გაკვეთილის თემა ეკოსისტემები. ბუნებაში ცოცხალი ორგანიზმები დაკავშირებულები არიან ერთმანეთთან კვებითი ურთიერთობებით. ერთ ტერიტორიაზე დასახლებული ცოცხალი ორგანიზმების ერთობლიობა ქმნის ბიოცენოს. ზოგადად ლანდშაფტებს უფრო ხშირად ახასიათებენ იმ მცენარეულობით, რომლებიც ამ ლანდშაფტებზე გვხვდება. მაგალითად, ტაიგა, ტუნდრა, უდაბნო, ფოთლოვანი ტყე ხასიათდება გარკვეული მცენარეული საფარით. და ეს ტყეები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან არამხოლოდ მერქნიანი მცენარეებით, არამედ ქვეტყითაც და ბალახოვანი მცენარეებითაც. გარდა ამისა, აი ამ ბიოცენოზებში გასაკვირველია ცხოვრობს სხვადასხვა სახის ცხოველები, რომლებიც ასევე ერთმანეთთან ურთიერთქმედებაში შედიან. ეკოსისტემა არის ბიოცენოზი პლუს გარემოს აბიოტური ფაქტორები. ანუ ზოგადად ეკოსისტემას განმარტავენ როგორც ცოცხალი ორგანიზმების ერთობლიობა პლუს არაცოცხალი ბუნების კომპონენტები მოცემულ ტერიტორიაზე. რა სახის ურთიერთობები არსებობს ეკოსისტემებში ცოცხალ ორგანიზმებს შორის? ზოგადად ეს არის კვებითი ურთიერთობები. და კვებითი ურთიერთობებს გამოსახავენ სხვადასხვა სახით, ეს არის კვებითი ჯაჭვები, კვებითი ქსელები და ასევე ეკოლოგიური პირამიდების სახით. ნებისმიერი კვებითი ჯაჭვის პირველი რგოლი, ეს არის პროდუცენტი, ანუ ორგანიზმები, რომლებიც ქმნიან პროდუქციას. ეს არის ფოტოსინთეზის პროცესში ან ქემოსინთეზის პროცესში. თქვენ უკვე იცით, რომ მწვანე მცენარეები ფოტოსინთეზის პროცესში ნახშირორჟანგისა და წყლისაგან ქმნიან გლუკოზას და ამ დროს ხდება ჟანგბადის გამოყოფა. წარმოქმნილი ორგანული ნივთიერება საკვებს წარმოადგენს ბალახის მჭამელი ორგანიზმებისთვის, ანუ პირველი რიგის კონსუმენტებისთვის. თავის მხრივ, პირველი რიგის კონსუმენტები, ანუ ბალახის მჭამელი ორგანიზმები, წარმოადგენენ საკვებს მეორე რიგის კონსუმენტებისთვის, რომელიც შეიძლება იყოს მტაცებელი ორგანიზმი, პარაზიტული ჭია. საბოლოო ჯამში, კვებითი ჯაჭვი მთავრდება რედუცენტით, რომლებიც ახდენენ მკვდარი ორგანული ნაშთების მინერალიზაციას. ანუ რასაკვირველია, პროდუცენტიც, როდესაც იღუპება მისი ნაშთების მინერალიზაციას ახდენს რედუცენტი, ასევე კონსუმენტის დაშლილი ნაშთების მინერალიზაცია ხდება რედუცენტების საშუალებით. რედუცენტები არის საპროფიტული ბაქტერიები და საპროფიტული სოკოები. განვიხილოთ კონკრეტული მაგალითი. წარმოიდგინეთ ასეთი კვებითი ჯაჭვი: ბალახი, თაგვი, ბუ. რასაკვირველია, ბალახი წარმოადგენს ასეთ შემთხვევაში პროდუცენტს, რადგან მზის ენერგიის ხარჯზე ფოტოსინთეზის პროცესში ქმნის ორგანულ ნივთიერებას. ბალახი წარმოადგენს საკვებს თაგვისთვის, ხოლო თაგვი თავის მხრივ წარმოადგენს საკვებს ბუსთვის. ანუ თაგვი იქნება პირველი რიგის კონსუმენტი, ხოლო ბუ იქნება მეორე რიგის კონსუმენტი. იქ სადაც მზის სინათლე ვერ აღწევს, მაგალითად გამოქვაბულებში, მღვიმეებში, პროდუცენტების როლს ასრულებს ქემოსინთეზის ბაქტერიები, რომლებიც ქემოსინთეზის პროცესში ქმნიან ორგანულ ნივთიერებებს. თუმცა კვებითი ჯაჭვები სრულად ვერ გამოსახავს იმ რთულ ურთიერთდამოკიდებულებას, რომელიც არსებობს ცოცხალ ორგანიზმებს შორის ბიოცენოზებში, ბიოგეოცენოზებში. ამიტომ იყენებენ უფრო ბუნებრივ მოდელს, როგორიც არის კვებითი ქსელები. თქვენ ეკრანზე ხედავთ ერთ-ერთ კვებით ქსელს. აქ გამოსახულია რამდენიმე ორგანიზმი. თუ დააკვირდებით, პროდუცენტს წარმოადგენს მცენარეები, რასაკვირველია, ბალახოვანი მცენარეები ამ შემთხვევაში, ხოლო კონსუმენტები არიან თაგვი, კურდღელი, კალია, გველი, ხვლიკი და არწივი.
Ახლა ვნახოთ, რომელი კვებითი ჯაჭვებისგან შედგება ეს კვებითი ქსელი. Ამ შემთხვევაში გვაქვს სამი კვებითი ჯაჭვი. Ეს არის ბალახი, თაგვი, გველი, არწივი. მეორე კვებითი ჯაჭვი არის ბალახი, კურდღელი, არწივი. Და მესამე კვებითი ჯაჭვი არის ბალახოვანი მცენარე, კალია, ხვლიკი და არწივი. Თუ შევადარებთ ამ კვებით ჯაჭვებს, ნახავთ, რომ ისინი განსხვავდებიან სიგრძით. Ანუ ზოგიერთ მათგანში არის ორი კონსუმენტი, ზოგიერთ მათგანში არის სამი კონსუმენტიც. Არწივი მაგალითად, კვებით ჯაჭვში ბალახოვანი მცენარე, კალია, ხვლიკი და არწივი წარმოადგენს მესამე რიგის კონსუმენტს, მაგრამ კვებით ჯაჭვში ბალახოვანი მცენარე, კურდღელი და არწივი წარმოადგენს მეორე რიგის კონსუმენტს. ისმის კითხვა, რა მოხდება, თუ შემცირდა, თქვათ, კურდღლის რაოდენობა? Როგორ შეიცვლება ასეთ შემთხვევაში არწივების რაოდენობა? Შემცირდება თუ გაიზრდება? Ასეთ შემთხვევაში რეალურად არწივების რაოდენობა არ შეიცვლება, რადგან გარდა კურდღლისა არწივს აქვს სხვა საკვებიც და ასეთ შემთხვევაში ის გამოიყენებს სხვა საკვებს. Ასე რომ საფრთხე არწივის რიცხობრიობის შემცირების ამ შემთხვევაში არ არსებობს. Როდესაც პროდუცენტი ქმნის ორგანულ ნივთიერებას, ამ დროს ძირითადად თუ საუბარი არის ფოტოავტოტროფებზე, ისინი იყენებენ მზის ენერგიას. Თუმცა მზის ენერგია, აი გამოყენებული ენერგიის ნაწილს, ისინი იყენებენ მიღებული ენერგიის ნაწილს, ისინი იყენებენ საკუთარი ცხოველქმედებისთვის, ხოლო ნაწილი გაიფანტება გარემოში სუნთქვის პროცესში, სითბოს სახით და ნაწილი გროვდება თავად მცენარეში. Ასე რომ საწყისი მიღებული ენერგიის მხოლოდ ნაწილს იღებს შემდეგში პირველი რიგის კონსუმენტი, რომელიც ასევე თავის ცხოველქმედების პროცესისთვის გამოიყენებს მიღებული ენერგიის ნაწილს. საკმაოდ დიდი ნაწილი გაიფანტება გარემოში სითბოს სახით, ასევე ექსკრემენტებთან ერთად გამოიყოფა და მხოლოდ მცირე ნაწილი გადაეცემა შემდეგ რგოლს, ანუ მეორე რიგის კონსუმენტს. ამიტომაც არ შეიძლება კვებითი ჯაჭვები უსასრულოდ გაგრძელდეს, ვერ იქნება აქ ძალიან ბევრი რგოლი, რადგან ხდება ენერგიის შემცირება ყოველ შემდეგ რგოლში. Ამ ფაქტს გამოსახავენ ეკოლოგიური პირამიდების სახით და არსებობს სამი სახის ეკოლოგიური პირამიდა. ეს არის რიცხვითი ეკოლოგიური პირამიდა, მასის ეკოლოგიური პირამიდა და ენერგიის პირამიდა, ეკოლოგიური პირამიდა. ეკოლოგიური პირამიდების წესი ზოგადად შემდეგში მდგომარეობს. ყოველი შემდეგი რგოლის მასა, ენერგია და რიცხვი მცირია წინა რგოლთან შედარებით. თქვენ ეკრანზე მოცემული გაქვთ რიცხვითი პირამიდა, სადაც კარგად ჩანს, როგორ მცირდება ინდივიდების რიცხვი ყოველ შემდეგ რგოლში. თქვენ ხედავთ, რომ მცენარეების რაოდენობა გაცილებით მეტია, ვიდრე ჟირაფების რაოდენობა და ლომი მხოლოდ ერთი ინდივიდი ხატია. Ზუსტად ასევე ხდება ცვლილება ენერგიის პირამიდაში, ანუ ყოველი შემდეგი რგოლის ენერგია ბევრად მცირია წინა რგოლთან შედარებით. ეკოსისტემა წარმოადგენს თვითმარეგულირებელ სისტემას, სადაც გარკვეულ დონეზე შენარჩუნებულია ამ ეკოსისტემაში შემავალი პოპულაციების რიცხვი. Რა თქმა უნდა, ხდება ზოგჯერ ცვლილებები, მაგრამ ის ირთვება მექანიზმები, რომელიც არეგულირებს ამ რიცხვს გარკვეულ დონეზე. Მაგალითად, შესაძლებელია მოხდეს მწერების აფეთქება, ანუ შეექმნათ მწერებს ისეთი გარემო პირობები, რომლის შედეგადაც მოხდება მწერების მასობრივი ძალიან სწრაფი გამრავლება, რაც გამოიწვევს მათ შორის დაავადებების გავრცელებას, ასევე შემდეგში მოიმატებს მათი მტრების რიცხვი, ხდება კონკურენცია თავად ამ მწერებს შორის და აქედან გამომდინარე რაღაცა პერიოდის შემდეგ კვლავ პირვანდელი რიცხვი აღდგება ამ პოპულაციის.
ასევე შეიძლება განვიხილოთ პოპულაციაში ძალიან მნიშვნელოვანი არის მტაცებლისა და მსხვერპლის ურთიერთდამოკიდებულება და როგორც აღმოჩნდა, ისინი არეგულირებენ ერთმანეთის რაოდენობას. Მაგალითად, მოცემული გვაქვს გრაფიკი, რომელიც ასახავს თაგვების პოპულაციის და მელას პოპულაციაში ინდივიდების რიცხვის ცვლილებას სხვადასხვა წლების განმავლობაში. Თუ დააკვირდებით გრაფიკს, ნახავთ, რომ თაგვების რაოდენობა მოცემულ გრაფიკზე ჩანს, რომ მკვეთრად გაიზარდა პირველ წელს, რამაც გამოიწვია შემდეგ წელს უკვე მელას რაოდენობის ზრდაც. თავისთავად ცხადია, როდესაც გაიზრდებოდა მელას რაოდენობა, ეს გამოიწვევდა თაგვების რაოდენობის შემცირებას. Და ამის შემდეგ, რადგანაც საკვები აღარ ექნებოდა მელას, თავისთავად ცხადია, ეს გამოიწვევდა მელას რაოდენობის შემცირებას. Ამის შემდეგ, რადგანაც მტრის რაოდენობა შემცირებულია, კვლავ გაიზრდება თაგვების რაოდენობა, რასაც კვლავ მოჰყვება მელას რაოდენობის ზრდა. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეკოსისტემაში მრიცხობრიობის დარეგულირების მხრივ ურთიერთ გავლენა პარაზიტების და მასპინძლის. ისინი ისევე როგორც აი ამ განხილულ შემთხვევაში არეგულირებენ ერთმანეთის რაოდენობას. Ამგვარად დღეს ჩვენ ვისაუბრეთ რა არის ეკოსისტემა. Ვისაუბრეთ კვებით ჯაჭვებზე, კვებით ქსელებზე, ეკოლოგიურ პირამიდებზე და ასევე ეკოსისტემაში პოპულაციების რიცხვის რეგულაციაზე. Ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია. Მადლობთ ყურადღებისთვის.